Archilux. ერთი შეხედვით წარმატებული და არაფრით გამორჩეული კომპანია. თუმცა ყველა მსგავს კომპანიას აქვს ორგანიზაციული მხარე, რომელსაც დღეს გულდასმით დავაკვირდებით. Ამ მონაკვეთში ნათლად ჩანს Archilux-ის მფლობელის, Archilius გამზარდიუსის ძალაუფლება და გავლენა. ასევე ხედავთ ჯგუფის სტრუქტურისა და ქცევის ელემენტებს, რომლებიც ძირითადი ნაწილია ორგანიზაციული ქცევისა. Hello. Hello. Она сказала здорово. How are you? Как дела? It's good, it's good. What's yours? How is yours? Она сказала хорошо. What about our project? Она на проекте что-то рассказывает, я не понимаю совсем. Вот что проект? Зина! კომუნიკაციის სკილებით მთლად ვერ გავოცდებ. თუმცა უარესით შეიძლებოდა. მრავალი კულტურა არსებობს მსოფლიოს მასშტაბით. Რა თქმა უნდა, კომპანიის თანამშრომელი არ არის ვალდებული ყველა დაზრდობით შეისწავლოს. თუმცა შესაძლებელია მსგავს სიტუაციას მინიმუმ ერთმანეთის გაცნობით ავარიდოთ თავი. Okay, team, go to the beat. Go to the beat. One middle. One middle. One middle. Rush beat. Rush beat. Rush beat. Goodbye, my friend. Rush beat. Easy. ნუ, თლად აზრმოკლებული ვერ იქნება ის ფაქტი, რომ თუ კაუნტერში კარგი ლიდერი ხარ, კომპანიაში შეიძლება გაგაჩო. თუმცა ლიდერობა როდია ლუკას საქმე Archilux-ში. აქ ხომ ერთადერთი უზენაესი ლიდერი არსებობს. Archilius გამზარდიუსი, ადამიანი, რომელიც მუდმივად აწვდის мотивაციას მის ქვეშ შევტომებს. Oh shit. ჩვენი დაკვირვების შედეგად დავინახეთ ისეთი მნიშვნელოვანი ორგანიზაციული კომპონენტები, როგორებიცაა мотивация, კომუნიკაცია, ლიდერობა, ჯგუფის სტრატეგია და ქცევა, ძალაუფლება და გავლენები, ინდივიდუალური განსხვავებები, თუმცა გამორჩენილია ჯგუფური დინამიკის ნაწილი, რომელსაც აქ ვერ წარმოადგენთ. ალბათ ყველას გვაინტერესებს თუ როგორ შეძლებს მსგავსი კულტურისა და ორგანიზაციული ქცევის მქონე კომპანია სრულებებთან ადაპტაციას. მოდით ვნახოთ.